დამოუკიდებელი საერო გიმნაზია შავნაბადას სკოლა ქორალისა და თბილისის 195 საჯარო სკოლის მოსწავლეების ინიციატივით ხორციელდება პროექტი ჯანმრთელი თაობა. სწორედ აღნიშნულ პროექტზე ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის სტუმრებთან ერთად. ქალბატონ მაკო ჩიტია ჩვენი სტუმარია, გიმნაზია შავნაბადას პედაგოგი, სამოქალაქო განათლების პედაგოგი. მოგესალმებით ქალბატონ მაკო. ასევე ჩვენთან არის სოფო ბაჩილავა, სამოქალაქო განათლების პროგრამა მომავლის თაობის თბილისის რეგიონის წარმომადგენელი. მოგესალმები. და თემო გიორგაძე, შავნაბადას სკოლის მოსწავლე. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და პედაგოგისგან დავიწყებ, თუ შეიძლება. დასაწყისისთვის განუმარტოთ მაყურებელს პროგრამის არსი. რა მიზნით დაარსდა ეს პროგრამა და რას ემსახურება? მოგესალმებით, პირველში მადლობა მოწვევისთვის, ასევე მადლობა მინდა გადავუხადო მომავლის თაობას, რომლის უშუალო ინიციატივით განხორციელდა ეს პროექტი, ანუ ჯანმრთელი თაობა, და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო დამოუკიდებელი საერო გიმნაზია შავნაბადას ადმინისტრაციას, კერძოდ აღმასრულებელ დირექტორს ბატონ ავთავ ავდუშელიშვილს დახმარებისთვის ამ პროექტის განხორციელებისას. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ პროექტს, ანუ აღნიშნული პროექტი პრობლემიდან გამომდინარე, იმიტომ ცნობილია, რომ დღესდღეობით ნაკლებად არის ჩართული ახალგაზრდობა ჯანსაღი ცხოვრების წესში, ანუ ყველა არამარტო ახალგაზრდები ჩვენც ხშირად ვიკვებებით არაჯანსაღის პროდუქტებით, პლუს ამას ხშირია ახალგაზრდებში მავნე ნივთიერებების გამოყენება. სწორედ ამ პრობლემიდან გამომდინარე გადაწყდა, რომ აგვერჩია თემა ჯანმრთელი თაობა, რომლის ფარგლებში მოხდებოდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე გაერთიანებულია სამი სკოლა, ეს არის გიმნაზია შავნაბადა, ქორალი, კერძო სკოლა ქორალი და 195 სკოლა და მისი ბავშვები, და მათი მეშვეობით განხორციელდებოდა სოციალური მედიის საშუალებით ჯანმრთელი ცხოვრების შესახებ პოპულარიზაცია, ანუ დაგეგმილი იქნა სხვადასხვა აქტივობები, რომელიც ხორციელდება და ნაწილი შემდეგში უკვე განხორციელდება. კეთილი, უფრო კონკრეტულად რომ განვარტოთ, თქვა რა ღონისძიებებზეა საუბარი და როგორ მოხდება ცნობიერების ამაღლება ახალგაზრდებში? დიდ მადლობას მოგახსენებთ პირველ რიგში მოწვევისთვის, უნდა აღვნიშნოთ თქვენი ტელევიზია და თქვენი გადაცემა ყოველთვის მხარში უდგას მოსწავლეების ინიციატივებს. რაც შეეხება ეს კონკრეტული პროექტი ჯანმრთელი თაობა, რომელზეც უკვე თქვით, რომ სამი სკოლა მონაწილეობს, დაიგეგმა მომავლის სამოქალაქო განათლების პროგრამა მომავლის თაობის ფარგლებში ჩატარებულ ახალგაზრდულ ფორუმზე. მოგეხსენებათ, რომ ამ პროგრამას, მომავლის თაობას, საქართველოს 480 სკოლაში USAID-ის დაფინანსებით PH International-ი ახორციელებს და მისი მიზანია, რომ მოსწავლეების თეორიული ცოდნა პრაქტიკაში გამოიყენოს. როგორც იცით, სამოქალაქო განათლებას მოსწავლეები სწავლობენ სკოლაში და აქ მიღებული ცოდნა, რომ პრაქტიკაში გაატარონ მოსწავლემა, გამოიმუშავონ სხვადასხვა უნარები. სწორედ ამის გამო დაიგეგმა საქართველოს 11 რეგიონში და მათ შორის თბილისში, სადაც პროგრამა 60 სკოლას მოიცავს, 200 ახალგაზრდული ფორუმი და ჯამში შეიქმნა 12 სხვადასხვა პროექტი და იგულისხმებოდა ამაში. მოსწავლეები ისედაც ახორციელებენ ხოლმე საკლასო პროექტებს ან ინიციატივებს სკოლის ფარგლებში. და ძალიან ხშირად არის ხოლმე გარემოს დაცვით თემები. დიახ, ძალიან ხშირად, ახლაც მიმდინარეობს ამ პერიოდშიც. თუმცა ფორუმის მიზანი იყო, რომ მოსწავლეები გაგოერთიანებინა და სხვადასხვა სკოლების მოსწავლეები, როგორც ახსენეთ, უკვე ეს კონკრეტული პროექტი სამ სკოლას მოიცავს, და ფორუმის მიზანი იყო, რომ მოსწავლეებს გამოეკვეთათ თავად აქტუალური საკითხები, თავად დაიმუშავებინათ ეს საკითხები ფასილიტატორების, პედაგოგების დახმარებით და ფორუმზე, რომელიც 27 იანვარს გაიმართა, შემდეგ წარუდგინეს მოწვეულ სტუმრებს. ესენი იყვნენ თბილისის მერიიდან, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, რომელსაც ევალებოდათ ან აინტერესებდათ კონკრეტული თემები. აქ იყო როგორც ბულინგზე და სხვათა შორის თქვენ ყავდათ მოწვეული ჩვენი მოსწავლეები ბულინგის შესახებ, ისე არაბულინგს, დიახ, ჯანსაღ ცხოვრების წესზე, იყო ეკოლოგიური საკითხები, იყო საგზაო საკითხება და ასე შემდეგ. კონკრეტულად ეს ამ პროექტის ფარგლებში ალბათ მაკო და თემო უკეთესად ისაუბრებენ, მაგრამ მთავარი მესიჯი, რაც გვინდა რომ საზოგადოებას მიეწოდოთ, არის ის, რომ საზოგადოების თითოეული წევრი არ აქვს მნიშვნელობა, ეს ასაკეთ პატარა თუ დიდი, უფრო მეტად უნდა ვიყოთ ჯანსაღი ცხოვრების წესში ჩართული, უფრო მეტი სპორტულ აქტივობებში უნდა ვიღებდეთ მონაწილეობას, რაც მთავარია, ვიყვებებოდეთ სწორედ და არ მოვიხმარდეთ მავნე ნივთიერებებს. სწორედ ამიტომ დაგეგმილია როგორც საინფორმაციო კამპანია, ეს არის ფლაიერების გავრცელება, ახლა თემო ისაუბრებს ბლოგზე.
Միտև կիտխո, պրոյքտի շես ախեպ հաղտքվա ունդադա, այդ ճանսախից խորը բես ծասիս պրոպագանդա վախսանետ, կոյաբաստանդակով շիրը բոլիս ակիտխեպիտա, ռաս ուրջովդիտ, կոտ ռաշեից լեպա դա ինտարեսաբուլև Չույն բլոգշի արիս ուղալ այս ինպորմացիա դետալտորը դաղծերելի, մագրամը մայց ուտկում, ունդը դա իծ ունվ արջիշի, չեց այդ ակյում ճանսաղի սակովիտ, Չանսաղ սակովի շիրասկուլի սկովտ կանումատոտ մապորը պշերի։ Հատքոնդա առա թամբակոս դա առա նարկոտիքս, հատկան ես թլիան դարգոս ադամիանիս օրգանիս դա մակույ ումոգլուս մա սիցեցգլես։ Կեցին, սայտեր սվա մրոգորի իղո մախալգածրդեպիս կամխմա ուրեպա, սկոլիս մոս ախալգազտեպիս խրիդան, անու ամ պրոյքչի մունեցիլ է սկոլեպիս մոսավլեպիս խրիդան, սա ինպորմացիո բլոգիս շեկմնա, ոմզեց հետապ ոպրիվատ պակշորբի դեպին սխադեսխոյ ինպորմացիաս, անու չույնի ակտվովեպիս շեսախե Սակվողության ինտերիսոտա անու ես ծոտը գամուատ գպետ պավշուրպս եմ իստույսրով դղես գուա կոնպերենցիա, անու ամշիմ տեկ վատ արեպտ կոնպերենցիաս, նոմշից թվիթոն պավշուրպի, անու միղեպուլի ծոտն իտան գամում դինար է, իսա ուբրեբեն կոնպերենցիաս եծ արմուատգին են թեմեպս, ես արի նարկոմանիա, թամբախու դա ալկոխոլի, դա շեմտեկ այմ արդեպա, ամի շեմտեկ ուկո դիսկուսիա, հատքում ունդ այս միշնոլովանի, ու ասև միշնոլովանի, ու իսից շեմտեկ եակտիվ պարոմենց գանվախորդ ագրուխապշի վիզիտի, սատեց պավուշում բա կոնքրետ ուղատ կայցնեն ռոգում զատտեպա ճանսախի պրոդուկցի է կարխանաշի չավետիտ, ռոգորի հիգիեն ուրի մտքոմարյու բադա ասի շեմտեք, ռած վիկրոպրուսային նիշնեպալիս իստպազ է սպորտիստղ է, ռոմշից մոնեցիլով ասիղեպս չույնի պրոյքտիս ամամադգելեպի, դա իկիքնեպա դագեգմիլի սխադասխո ագտիվով էպի, դա մինդեղ վիսարգելու շեմտխովիտ մողծոտով ախալկած թունդոց սպոնսորեպս ես թավադիցի է պեն, հած մեզ ալիան մախարեպս խոմ եմ ինտորով, ապիքրեպ հաղաց կոնգրոտ ուլի պրոբլեմը դա, ամբս է թվիթոն կատեցկոտ են, թկատ ռոգուր շեից լեպարում այս պրոբլեմը մոգուարդես։ Սալին սասի խարովորում ախալգացրդեպ է պիքրովանի համազել, դրոմ ամալ չիտ կատ հաղատքանում դա հարերդ միշնովով են բոստայի գավեպ են դա բյորամը շեցվիան մեր դարձգն է բուլիվար։ Սա ավլուպ են արիս սակութարի թավիս հրծմենը դա իմիս ծոտնարում մատ հաղացիս կագատեպը շեղուծլիատ, դա շեցուլա մատ իրգլու կարեմոսի, մե ոտխից էլի ամպրոյքչի մուշալով դա շեմից լիավտուկարում ոտխից էլիս կանվողով պիս պրոբլեմ է պիտան կամոմ դինարեոպս ծեղանեց վախսեն որ միսին թավատ իրջև են թեմշի արսեպուլ պրոբլեմս, ռոմզեց ունդը թմուշովովա, այս շելը բայիվոս մագալ թե թավտոսակ զավոշեմ թխովովիս պրևենցիարած ծալի են
პრობლემატურია დღეს საქართველოში და ისიც სწორედ ბრძანეთ რომ მოსწავლეები იდენტიფიცირებას ახდენენ თუ ვისთან შეიძლება ამ პრობლემის მიტანა ადვოკატირების პროცესს ეწევიან რომ რაც შეიძლება მეტი დაინტერესებული მხარი ჩართონ და არ შემოიფარგლონ მხოლოდ საკლასო პროექტებით და არ ჩაიხარშოს ეს მათი დიდი შრომა სკოლის მასშტაბით. რაც შეეხება რეგიონებს არაერთი საინტერესო პროექტი განხორციელებულა მაგალითად გაიხსნა მუზეუმი ერთ-ერთ სკოლაში ოკუპაციის თემატიკით, ასევე იყო მაგალითად კურორტის მათ სოფლის წყაროს გაუწიეს რეკლამირება, იმიტომ რომ სამკურნალო აღმოჩნდა და ძალიან ბევრი კიდევ სხვა ის იქნება თქო ქალისა და მამაკაცის თანასწორობაზე იქნება გარემოს დაცვით ღონისძიებებზე და ეხლა აპრილის თვეში მოგეხსენებათ არის დედამიწის დღე და სკოლები მასშტაბურად აღნიშნავენ ამ დღეს როგორც საქართველოს თბილისში ისევე საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში. თქვენი გადაცემა თუ უერთდება და ამ თემაზე მოგვიწევს რა თქმა უნდა საუბარი. თემას მინდა ვკითხო, აი სამოქალაქო განათლების კლუბები ის საშუალებას გაძლევს რა უნარების განვითარების საშუალებას იძლევა თანატოლებში რა თქმა უნდა. სამოქალაქო განათლების კლუბები გაძლევს იმის საშუალებას, რომ ჯგუფურად ვიმუშაოთ, მოიწიოთ ჩვენით დაფინანსებლები. აი როგორ ხდება ხოლმე თქვა პრიორიტეტული თემების წარმოჩენა? ალბათ რამდენიმე თემაა და აქედან მოხდება ერთ-ერთის იმ ეტაპზე კონკრეტულად ხო დამუშავება. დიახ, პირველად ვფიქრობთ ხოლმე ჩვენს ირგვლივ რა პრობლემაა და მე მაქვს ხმასვაძლოთ ხოლმე რომელიც უფრო ყოველს თავის ფუნქცია აქვს ხო მაგას? დიახ, რა თქმა უნდა. აი კონკრეტულად თქვენ რა მიმართულებით მუშაობთ ხოლმე? ну, ახლა მე, ახლა უფრო ახლა ჩვენი თემა არის ჯანსაღი თაობა და ახლა ჯანმრთელი ცხოვრების წესი, ეს არის ჩემი ახლა პრიორიტეტი და მე ამისკენ ვარ მიმართული. და სხვაებსაც ამას მიმოუწოდებთ, მაგრამ ყოველს თავისი აზრი აქვს, სხვა თავისი ფუნქცია და ყოველ თავის ასწებს ხურება. კაცი, რამდენი ხანია რაც კლუბის წევრი ხარ? 4 წელია. 4 წელი უკვე საკმაო გამოცდილება ქონია პროექტებში მონაწილეობა. ხო, თავიდან სხვები იყვნენ, უფრო ანუ როცა პატარა ვიყავი, სხვები აკეთებდნენ ამ ყველაფერს და ეხლა უკვე თითქმის მოწინავე ადგილი მეკავია. რომელი კლასიდან იწყება ამ კლუბებში გაწევრიანება? მე-10 კლასებში სწავლობენ სამკაო განათლებას და მე-10 კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით, თუმცა გვაქვს ხოლმე შემთხვევები, როცა მე-8 კლასელებიც აღარ ითმენენ იმდენად აქტიურია კლუბური ცხოვრება მათ სამოქალაქო განათლების კლუბის ცხოვრება მათ სკოლებში და ერთიანდებიან. კეთილი, აქ ყოფს პედაგოგი და მასაც უნდა ვკითხოთ, რა თქმა უნდა, უშუალოდ თქვენი თვალით დანახული ეს ბავშვები, როდესაც მუშაობენ სხვადასხვა პროექტებზე. მესმის რომ პედაგოგებიც არიან ჩართული აქტიურად და მარაც რჩევას იღებენ ხოლმე თქვენი დახმარება. ანუ პირველ რიგში ეს არის რომ აი ბავშვებს უვითარდებათ საკუთარი თავის წმენა და უვითარდებათ ის უნარი თუ რა ინტერესი აქვთ მათ, იმიტომ რომ იქ იკვეთება უკვე ინტერესი. ვიღაცას არ თქვა თემა აღნიშნა რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი აინტერესებს. იქ არის რომ ვიღაცა თქვა ტოლერანტობა უფრო აქტუალურია მისთვის და ამ კუთხით დისკრიმინაციაზე, ეკოლოგიაზე და ასე შემდეგ. და ყველაზე მთავარი, ანუ ბავშვებს უკვე უჩნდებათ იმის განცდა თუ რა უნარი აქვთ მათ, რა შეუძლიათ სამომავლო დაგეგმო და სხვათა შორის ძალიან დიდ როლს ასრულებს მათი პროფესიის არჩევაში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი, იმიტომ რომ ანუ პრიორიტეტების განსაზღვრიდან გამომდინარე, უკვე იციან თავიანთი შესაძლებლობები, თუნდაც იმ კლუბში რა უკეთესად რომელ საქმეს აკეთებენ, თქვათ ვიღაცას შეუძლია თქვათ საინფორმაციო გვერდები გააკეთოს, ანუ ბლოგი ან საიტი, ვიღაცას შეუძლია თქვათ კომუნიკაციის საშუალებით მოიძიოს სპონსორი და ასე შემდეგ. უკვე ის გარდა იმისა, რომ სასიკეთო საქმეს აკეთებს, სასარგებლო გამოცდილებაც არის თითოეულის. აუცილებლად და პროექტიდან პროექტამდე როგორ იზრდებიან ხოლმე, მე სვადევნებ თვალყურს, იმიტომ რომ როგორც უკვე თქვა საფო, ხშირად მოდიან ჩვენთან სამოქალაქო კლუბის წევრები. მე მინდა რომ თითოეულ თქვენგანს წარმატება გისურვოთ, ასე ყველა იმ კლუბის წევრს, ვინც არის ჩართული, ზოგადად საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებისკენ მომართული და რაღა თქმა უნდა, ჩვენთვის ყოველთვის, უპირველესად ჩვენი კარი ყოველთვის ღია და გელოდებით ახალი კარგი პროექტებით.